საქველმოქმედო საქმიანობა ის გარდაუვალი მოვალეობაა, რომელიც მის მსოფლიოსა და მის სამყაროს გამარჯვებულებს ეკისრებათ. მის საქართველოს მონაწილეების ძირითადი ნაწილი სწორედ ასეთ ტიტულებს უმიზნებს. ამიტომ კეთილი საქმის კეთებისთვის მზადებას უკვე შეუდგნენ. ერთ მშვენიერ დღეს მის ჯორჯიას 28 მონაწილე სხვადასხვა გმირად გარდაისახა. გოგონებმა თბილისი მოლის ფოიე დაიპყრეს. ეს ვენეციური კარნავალის მოსამზადებელი პერიოდია. ამეთ თებერვალს უკვე მესამედ ტარდება საქართველოს ვენეციური კარნავალი და დღეს არის პირველი განაცხადი, ასე ვთქვათ, პირველი პიარ აქცია, რომ ჩვენ ვიწყებთ ამ თემაზე მუშაობას და ვაძლევთ დროს იმ კომპანიებს, რომლებიც ფიქრობენ ჩაერთონ თუ არა საქველმოქმედო საქმეში, ჩვენ მოუწოდოთ, რომ ჩაერთონ, კეთილი საქმე გააკეთონ. დღეს ჩვენ გვაქვს წინა საკარნავალო აქცია. წლევანდელი კარნავალი ძალიან გრანდიოზული არის, ვინაიდან ჩვენთან სტუმრად იტალიის ვარსკვლავი ჩამოდის, რომელიც საქართველოში არასდროს არ ყოფილა. აი ამას ჯერ არ ვამბობ სპეციალურად. მისი მიზანი ონკოლოგიური დაავადებების მქონე ბავშვების დახმარებაა. ღონისძიება 13 თებერვალს ივენთ ჰოლში გაიმართება. ჩვენი მთავარი პრიზი ეს არის მოგზაურობა ვენეციაში ორ კაცზე. ძალიან მიხარია, რომ ამ პრიზს გადავცემ გამარჯვებულებს და მომავალში ვაპირებთ კვლავ მივიღოთ მსგავსი მონაწილეობები. იტალიური კარნავალის შესახებ თბილისი მოლის სტუმრებს მის საქართველოს მონაწილეებმა ამცნეს. კოსტიუმებში გამოწყობილმა გოგონებმა უკვე მთავარ ღონისძიებაზე დასასწრები მოსაზრებები გაათამაშეს და შემოწირულობაც შეაგროვეს. ძალიან მომწონს, ძალიან მოხარული ვარ და ბედნიერი ვარ, რომ საშუალება მომეცა ესეთ აქციაში მივიღო მონაწილეობა და დავეხმარო ბავშვებს. დღეს ვეხმარებით ჩვენ ონკოლოგიურად დაავადებულ ბავშვებს. ეს ღონისძიება ხდება ქალბატონი თინათინ მაღალაშვილის ცხოვრება მშვენიერი ეს ფონდის და ვიპიარის ორგანიზატორობით. მე ნეფერტიტი ვარ. ჩვენ ჩაცმულობაზე ეზრუნა დიზაინერმა თინათინ მაღალაშვილმა. მომდელი ჩვენი გეგმები არის ის, რომ ამ აქციით ჩვენ ვეხმარებით ონკოლოგიურად დაავადებულ ბავშვებს და ხალხს მოუწოდოთ, რომ დაეხმარონ მათ. ვენეციური კარნავალი 13 თებერვალს ივენთ ჰოლში ჩატარდება. საღამოს 8 საათიდან კოსტიუმებსა და ნიღბებში გამოწყობილი სტუმრები შეკრებას დაიწყებენ და ერთი სასიამოვნო საღამოს გატარებასთან ერთად წვლილს ონკოლოგიურად დაავადებული ბავშვების გამოჯანმრთელების საქმეში შეიტანენ.